ნაციონალური მოძრაობის წევრი ზურაბჭი აბერაშვილი მის წინააღმდეგ მიმდინარე სასამართლო განხილვის საქმეში მისი განმარტებით მოწმეებს სასამართლოზე წარდგენამდე რამდენიმე დღით ადრე იბარებენ გამომძიებელთან და ფსიქოლოგიურად ამუშავებენ. დღეში აბერაშვილმა კიდევ ერთხელ დაადასტურა რომ ქუთაისის სასამართლოში ყოველდღიურ ცხდომებს ვანო მერაბიშვილი ვერ დაესწრება. თქვენ მოს კიდე არ ცხდომაზე გამოძახების წინ მათ იძახებენ და მარტვილიდან ერთ-ერთმა მოწმემ პირდაპირ განაცხადა განაცხადა რომ რამდენიმე დღის წინ დამიბარეს პროკურატურაში და რო ვკითხეთ რატომ ფსიქოლოგიურად შემამზადეს ეს მის პირდაპირ სიტყვები და სტომის ჩანაწერში არსებობს ფსიქოლოგიურად შემამზადეს დღევანდელი სტომისთვის და ეს არის აბსოლუტურად დასტურდება ძალიან ბევრი მოწმის ჩვენებებში ამის მიუხედავადაც მინდა გითხრათ რომ არანაირად კავშირი იმასთან რაც ხდებოდა დასაქმების პროგრამასთან დაკავშირებით ადგილებზე აბსოლუტურად